მე რატომ ჯერ მოესხები ჩვენ იწოდეთ? ამისთვის გვინდა სამართლიანი არჩევნები, რომ ხალხმა ყველამ დააფიქსიროს. გვინდა, განა არ გვინდა, კაცო, მაგრამ არჩევნებისთვის გვინდა კანონი. და სამუდამოდ 30 წელიწადზე ერთ დაგივე ძმაზე ტრიალებ წრეზე კაცო, ხალხი არა ხარ. როგორ არა, აბა რა ტრიალებ, ხალხი? მოდის იყო რომელ არჩევნებში მოიგო, ვთქვათ ოპოზიციამ და ვთქვათ ხალხმა. ყოველთვის წაგებულია. რატო ხდება ასე? ამაზე დაფიქრდით რა. ამიტომ გვინდა კანონი კარგი. შეიძლება ხო? გვინდა, მაგრამ არ გაძევენ. ამ კანონის საშუალებას უარ გაძლევენ 30 წელიწადია კაცო, აი ხალხი გაცვლილებამდე მივიდა რა. ეგრე არ შეიძლება. კარგი ის არის. რო ჩვენ ყველანი ვართ არასამთავრობო. რა ხდება და ჩავატარდეთ არჩევნები და მართლა ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი, ერთობლივი არჩევნები, ხო? ეს უნდა იყოს სუფთა, სინდის ნამოსის წავსე, კარგოსნიერი წავსე. და ხალხი სურვილი უნდა იყოს დაკმაყოფილებული. და ამჟამინდელ კანონში თქვენი შეფასებით თუ არის ეს სურვილი? ნუ ეხლა ამჟამინდელ კანონში ჩაღრმავებული არა ვარ ეხლა ამდენს ვერ ავიღებ ჩემ თავზე, მაგრამ როგორც პრესით, ტელევიზიით ვეცნობი, რაღაცები არის ისეთი, რომელიც გამოსასწორებულია თუ გადასასწორებელია თუ ერთ სიტყვით უკეთესი შეიძლება იყოს აქ ზოგი ისეთი პუნქტი, რომელიც არ არის. გასარკვევი და ზაზა სუსტებელია. როგორ შეიძლება ახლა მოქალაქეს არ იცოდეს და ისე მისე პასუხისგებაში რაც არის ის იმაზე და ეხლა არჩევნების წინ კიდე ესეთი საფრთხეები კი არა, სხვა საფრთხეები უფრო არის უფარისულებთან დაკავშირებული და ხმების დაცვლასთან დაკავშირებით, თორემ ახლა მოქალაქე იმხელა დამრღვევი ვერასდროს ვერ იქნება მასა, რამდენიც მაგათი შედეგების შემფასებელი. თქვენი შეფასებით საზოგადოება რამდენადაა ინფორმირებული? მე მგონი ნაკლებად. დეტალებში არა და რაღაცა კი ვიცი ახლა, მაგრამ დეტალები ნამდვილად არ ვიცი და ისე რომ ცუდი ფონი იქმნება არჩევნებთან დაკავშირებით ხალხის საუარესოდ ეს 100%-იანია. ხო. კარგი, დიდი მადლობა. აბა. კამპანიის ეს შენ გეხება პრეზენტაცია, ასე ვთქვათ, გაცნობა მოქალაქეებისთვის, თითოეული ამომრჩევლისთვის. კამპანია დაწყებულია, ჩვენ გვინდა ამის შესახებ იცოდეს ყველა. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა გზებს იმისათვის, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ თითოეულ ადამიანს იმ კანონის შესახებ, რომელიც არეგულირებს პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ საკითხებს, თუმცა არა მარტო. ის ეხება თითოეულ ადამიანს, თითოეულ მესამე პირს, რომელიც შესაძლებელია ჩაითვალოს პოლიტიკურ პარტიასთან ასოცირებულად და ეს ადამიანები შეიძლება ვიყოთ თითოეული ჩვენთაგან.